Xiaomi SU7. კონკრეტულად ავტომობილი, რომელიც დღეს გვყავს მიმოხილვაზე, ეს არის ვერსია Pro, რომელიც ჩინეთში ღირს კონკრეტულად ეს ავტომობილი 32,000 დოლარი. არსებობს სტანდარტი, უკანა წამყვანით, ერთმოტორიანი ეგრეთ წოდებული, რომელსაც აქვს 299 ცხენის ძალა, რომელსაც აქვს 73.6 კილოვატიანი ელემენტი და შეუძლია გაიაროს 700 კილომეტრი ერთი დამოხტვით. ეს ვერსია Pro ისევ და ისევ უკანა წამყვანით ერთმოტორიანი, რომელსაც აქვს იგივე 299 ცხენის ძალიანი ელემენტი, მაგრამ აქვს 94.3 კილოვატიანი ელემენტი და შეუძლია გაიაროს უკვე 830 კილომეტრი ერთი დატენით. ხოლო ყველაზე სერიოზული, ყველაზე მაღალი ვერსია, ეს არის ვერსია Maxi, რომელიც არის 4/4-ზე, ორმოტორიანი, რომელსაც აქვს 673 ცხენის ძალა, რომელსაც აქვს 101 კილოვატიანი ელემენტი, მაგრამ 800 კილომეტრი რენჯი.